მე ვარ მართა, 17 წლის, ლაგოდეხიდან. მე ვარ ანი, 18 წლის, ლაგოდეხიდან. მე ვარ საბა, 15 წლის, ლაგოდეხიდან. მე ვარ ანანო, ვცხოვრობ ლაგოდეხში და ვარ 16 წლის. მე ვარ ვერიკო, 17 წლის, ლაგოდეხიდან. სქილუში გავიარე ციფრული მარკეტინგის კურსი, რადგან ყოველთვის მაინტერესებდა ეს სფერო და ვთვლი, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მოთხოვნადი პროფესიაა. ვსწავლობ კურსზე პროგრამირება ნულიდან ლაგოდეხის მერიის სრული დაფინანსებით. ავირჩიე front-end development-ის კურსი, რადგან ვთვლი, რომ ტექ სფეროში ყველაზე დიდი განვითარების შესაძლებლობაა. ყველაზე მეტად დამაინტერესა ვიზუალურმა კომუნიკაციამ, რადგან ბავშვობიდან ვხატავ და ამის გამო ავირჩიე გრაფიკული დიზაინის კურსი. ციფრული მარკეტინგით დავინტერესდი იქიდან გამომდინარე, რომ არის ბაზარზე ერთ-ერთი მოთხოვნადი პროფესია და ასევე მაღალანაზღაურებადი. სქილუს აქვს საკმაოდ დახვეწილი და თანამედროვე სასწავლო ტექნიკა, რაც უზრუნველყოფს შემდგომში სასწავლო მასალის პროდუქტიულად ათვისებას. სწავლის პროცესში ყველაზე მეტად დამეხმარა ჩემი მენტორი, რომელიც მუდამ გვერდში მედგა პროექტებზე მუშაობის დროს. ონლაინ სწავლამ მომცა იმის საშუალება, რომ თან მემუშავა და თან ახალ პროფესიას დავუფლებოდი. სასწავლო პროცესის გარდა მომწონდა კარიერულ ზრუნვის დავალებები, რაც დამეხმარა რეზიუმის მოწესრიგებასა და გასაუბრებისთვის მომზადებაში. სასწავლო პლატფორმაში ჩაშენებული იყო ხელოვნური ინტელექტი, რაც საშუალებას მაძლევდა ნებისმიერ დროს დამეგენერირებინა ტესტი, მეკითხა ჩემთვის გაუგებარი მასალა და განმემტკიცებინა ცოდნა. სწავლისას გარდა ტექნიკური ცოდნისა გავაუმჯობესე პროფესიული წარმატებისათვის საჭირო უნარები. ახალი პროფესიის დაუფლების პროცესი განსაკუთრებით კომფორტული გახადა ჩემზე მორგებულმა გრაფიკმა და ტრენერების მხრიდან გამუდმებულმა ჩართულობამ, ყურადღებამ და მხარდაჭერამ. პირველად მქონდა შეხება უშუალოდ სწავლის პროცესში ჩართულ ხელოვნური ინტელექტის ტუტორთან, რაც თავის მხრივ ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. მიღებული ცოდნით უკვე ვმუშაობ ლაგოდეხიდან სხვადასხვა კომპანიებისთვის საქართველოს მასშტაბით. სქილურმა მომცა მოტივაცია, რომ შემექნა ჩემი გვერდი, სადაც განვათავსებდი გრაფიკულ ნამუშევრებს. ამან გამოიწვია დაინტერესება და დღეს ვიღებ პირად შეკვეთებს. მიღებული ცოდნა გამომადგა ჩემივე სტარტაპის განვითარებისთვის, რომელსაც სრულიად React-ით ვაწყობ. სქილურმა მომცა მოტივაცია, რომ ყოფილიყავი ერთ-ერთი მაღალრეიტინგული სტუდენტი და მქონოდა დასაქმების შესაძლებლობა მათ პარტნიორ კომპანიებში. სქილური დამეხმარა განმესაზღვრა პროფესიული მომავალი, აქ მიღებული ცოდნა კი იქნება ჩემი კარიერული წარმატების საფუძველი.